გამოიწერეთ PES Mobile-ის პირველი YouTube არხი საქართველოში და ლაიქეთ ვიდეო. მადლობა წინასწარ. მოგესალმებით PES-ის საზოგადოება. ამ ვიდეოში მინდა განვიხილო Match Day და Match Day-ში არჩეული გუნდი. Მაგალითად, ამ დღეს არის გამოსული Lazio-სა და Roma-ს Match Day. Შა ორი ვარიანტი გვაქვს, ანუ შეგვიძლია ავირჩიოთ Lazio, შეგვიძლია ავირჩიოთ Roma. Ჩვენ ვირჩევთ იმ გუნდს, რომლის გუნდის ფეხბურთელები ყავს მეტი. Ну, ეხლა რა თქმა უნდა, Roma-ს ფანი Lazio-ს არ აირჩევთ და Lazio-ს ფანი Roma-ს. ეგ გასაგებია, მაგრამ ვისაც Match Day მალე გვინდა რომ დაუხურო, მაგალითად ერთ-ერთი მე ვარ, ავირჩევთ იმ გუნდს, ვისი მეტი ფეხბურთელებიც ყავთ. Მაგრამ არ ვიცით ეს როგორ გავაკეთოთ, რომ აი უნდა ვეძებოთ აქ Roma-ს ფეხბურთელების სათითაოდ, აი ნახე რამდენი ფეხბურთელი მყავს და აქეთან სათითაოდ გადმოყვანა ამ ფეხბურთელების რთულია. ამიტომ კონამი გთავაზობს უფრო მარტივ ხერხს. შევედით და ნახეთ, ვა წითელ ფორმაში ვა, რატო? Deus ak es kitkva da tamashis drosats egre aris khshirat. Rato? Va. Pasukhi martivia. Eseni arian Lazio's pekhurtelebi. Me kide Roma mqavs archeuli. Amis da nakhet squad value 26 da 9. Zalian chota. Ai nakhet ak mqavs Roma archeuli. Შევდივართ, ვაჭერთ Roma-ს ლოგოს, შემდეგ auto pick. Ნახეთ 32 და 6. აი ნახეთ როგორ გამოსწორდა Roma-ს ყველა ფეხბურთელი არის მწვანეში. Შემდეგ თქვენი გემოვნების მიხედვით დაალაგებთ. აქედანაც კიდე event მისცემთ და ნახეთ 200% ვისაც აქვს შემოიყვანთ Smalling-ს და მხთრიანს ვერ შემოიყვანთ, რადგან ისინი უკვე არიან. ნახეთ Lazio-ს ფეხბურთელები ახლა დიდი ალბათობით ბოლოში უნდა გადავიდნენ. 50% უნდა გახდეს. აი 30%. აი 30. მარტივია. ნახეთ ახლა სორტირებას მისცემთ event-ი. Ეს ხო რეიტინგის მიხედვითა, აი აერდაირია, მაგრამ აი ეს უკვე ევენტის მიხედვით. მარტივია. აგრე არის ყველა გუნდზე, რომელ გუნდის ფეხბურთელები, ანუ ვისაც გსურს რომ Match Day მალე დაუხუროთ და ვისი ფეხბურთელებიც მეტი ყავს, ვირჩევთ იმას. ეს ვიდეო განკუთვნილია დამწყები მოთამაშეებისათვის და ვინც ეს მეთოდი არ იცის, auto pick. აი ნახეთ დაალაგა. Ну, загадат процентовис михедвита. Ай თვითონ კონამი აკაც გვიწერს event details, ხო? რომ 400%, 25%, 200%, 120%. Ано Roma-ს ფეხბურთელები იქნებიან ეგრე და ოპონენტის ფეხბურთელებს თუ დავაყენებთ, იქნებიან აი ასე, ამ ფორმაში. Martivia, ho? Talianas kargi. Ughrmesi, madloba. Ak kide mnishneloba ara ak. Modi rakhan Roma avirchiot ikats, akats Roma avirchiot. Ak ubralod 41 da 8 aks. Defaultis mikhedit qvelas. Ანუ თვითონ მის გუნდს ყოველთვის 41 და 8 აქვს. სადღაც 3-0-ზე 1500 მოგცემთ. აქ კიდე ანუ შეიძლება ზოგს აი Barça-ს event-ი როცა არის 60 მაქვს მის 69 და ორ თამაში იხურება Match Day. დიდი მადლობა. აი აქ კიდე შეგვიძლია მაგალითად ეს რახან ავტოპიკი განვიხილეთ. აქაც იგივე მეთოდი გამოვიყენოთ.
autopic, nahet ormoz darvada tskhra. Aseve sheguli ai am metodit events. Va nakhot. Ai oras procenti an shevavsep. Aha. Shevavset oras procenti ani da gamovedit akit. Nahet ormoz da tskhra da tskhra, ik ormoz darvada tskhra, ik ormoz da tskhra da tskhra gakhta. Anu martivi autopic-i zalyan kargi ramia. Tken sheleba ar mogtsondet. Tkveni fekhputelebit tamashi, magram squad mali mvalue rats upro magalia, kho mit male daikhureba eventshi. Malobam.